Odzda merte saukuneshi upaltan urtiertobis forma teknologiurat daixvetsa. Pirveli gzavnili 2 tsilis cin datsares. Adresatisgan pasuxi ar miuxiat, magram ghmertan mimotseris suruli mains bevs gauchda. Akhalgazda webmaster saregona rom novatsias internet momkhmareblebi ase aitatsebtnen. Dges uplis misamartze ukve 300 gzavnilia. Stqovan qolapers gatkhoebas jamtelobas da gamotsdebis zarmatebit chabarebasats ki. Ღმერთო დიდებულო, გევედრები დამეხმარე გამოცდის ჩაბარებაში გამიხსენი გონება უფალო რომ წარმატებით გავიარო ტესტირება და უმაღლესი ქულები მივიღო. დიდება შენ და ღმერთო. ღმერთო გევედრები დედობის სიხარული მომადლე. მისყალობე დიდი სიყვარული მარგუნე ქმრად კაცი ღირსეული და ღვთის მოყვარე. მე და გია დავქორწინდეთ და გვეყოლოს ბავშვები. Internet მომხმარებლებმა ჯერ რელიგიური საიტი აღმოაჩინეს. Შემდეგ თხოვნების გვერდი. Სანამ სურვილს გამხელ, მამაო ჩვენ უნდა ჩაიკითხო. Miutito saheli gvari misamarti. Imistuis rom gzavnili adresatamde mivides autsileblat unda shiavso profesiis grapats. Ase saįaroobis sruli datsvit ikvneba internet gzavnilebi ghmerttan. Vladi ambobs rom mortsmonia dadis kashuetis eklesiashi da qavs motsxvari. Shekvna religiuri internet gverdi sadats bevri saintereso informatsiaa, tumtsa aghiarebs rom tkhovnebis gverdis shekvna tsnobis moqvareobis shedegia. I intercepted the rest of the half his merits. Meritavadat's gauch, the Suruli Dahla, Mamo Chueno Sakotar sides a kit rulops. Dahmer's tronasets, he give a sight is Meshobi to Xaunis. Internet monk variables, visits merits of Radkonda, Sheudzlia, Mimartos, Mers Ragas throne, the Honest throne on Nevos Cheshmarit, Imedia to Mertiamastaina, Hosta Trona, Ikneva Cheshmarit, Shedleba Mert Mosheus Rulos. Rotsaraks ašuale baro adamian sikleshi tsavides imistvis aris es saiti megoni upro. Elene modelia, eklesiashi isits dadis, internetit tkhovna ertkhel gagzavna da soplioistvis shvidoba inatra. Sjera rom gzavnils ghmerti autsilebla cheismes, tumtsa upaltan internet urtiertobas mains gartobat miichnevs. Ეს რაღაც გართო გასართობად მიმაჩნია, იმიტომ ღმერთისადმი ლოცვა და თხოვნა ინტერნეტის მეშვეობით მე მგონი ეს არარეალურია და თუ რამე თხოვნა მაქვს და მინდა რომ შემისრულოს ღმერთმა აუცილებლად მივდივარ ეკლესიაში. Ხატია ფიქრობს რომ ღმერთამდე გაფიქრებული სურვილი ციოლად მიდის, მაგრამ უფალთან არც ვირტუალურ ურთიერთობაზე ამბობს უარს. Ინტერნეტ კაფეს ხშირად სტუმრობს, თუმცა უფლის შეწუხება მხოლოდ ერთხელ გაბედა. ინტერნეტით ღმერთს რწმენის გაძლიერებას თხოვა. Თავადაც აინტერესებს რა თხოვენ სხვები ღმერთს. Აი ინტერნეტში როდესაც იყო შეიძლება ის ხომ წაიკითხოს და რაღაც სხვა ადამიანს შეიძლება იგივე თხოვნა აქვს და ჩემ მდგომარეობაში შევიდეს და მე მარტო ღმერთისთვის არ მეთხოვია ეს რაც მე ვითხოვე. Საპატრიარქო ღმერთთან ვირტუალურ საუბრებს არ ამართლებს. Მიუხედავად იმისა, რომ დიდ საეკლესიო ჯულის კანონში ინტერნეტზე არაფერია ნათქვამი, ეკლესიაში ფიქრობენ, რომ ეს მკრეხელობაა. Internet's გამოყენებით მათ საიტებზე განათავსონ ბარათები, რომლებშიც წარმოჩენილი იქნება მათი პირადი სათხოვარი ღმერთთან, მოკლებულია ყოველგვარ გონივრულობას, უფრო მეტიც, ეს არის სრული გაუცხოება საეკლესიო ცნობიერებისაგან, ეს არის უკიდურესი მოურიდებლობა, უკრძალველობა გამოვლენილი ღვთისადმი, რაც ყოველთა უშებელია. Ვინც ცდილობს, რომ რაღაცნაირად მაინდამაინც ინტერნეტის მეშვეობით მიაწვინოს უფალ სხვა, ეს არის არასერიოზული და ესე იგი მას არ ესმის უბრალოდ ის რომ უფალი ყველგან არის. ინტერნეტით ღმერთს თხოვნასთან ერთად კითხვებსაც უგზავნიან. ყველაზე მეტად აინტერესებთ იქნება თუ არა მეორედ მოსვლა. ეს კითხვა ადამიანთა მთავარი სევდაც არის, რომელიც დარდების შემგროვებელმა ღმერთად მოვლენილ მწყემს გაუზიარა. Ამბობენ იმ ომის შემდეგ აღარაფერი დარჩებაო, აღარც მტარი, აღარც ცოცხალი. მოდი ახლოს. Vidati, pa vegara sude sa mohte. Chase me. Chase me!